კი ვაგრძელებთ გადაცემას უფრო ვიწრო და კონკრეტული თემით. როდის მიიღებენ სოციალურად დაუცველი ბავშვები მთავრობის დანაპირებს 10 ლარიან დახმარებას? პროგრამა მარტის ბოლომდე უნდა შემუშავებულიყო, ხოლო დახმარების გაცემა 1 აპრილიდან უნდა დაწყებულიყო. მთავრობიდან ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი ზაზა სოფრომაძე, ოპოზიციიდან კი ბატონი ზურაბ ჭიაბერაშვილი, ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობთ რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. ბატონო ზაზა, თქვენთან დავიწყოთ საუბარი და ძალიან მოკლედ რომ გავაგრძელოთ ჩვენ სტუმართან დაწყებული თემა, რა მიზანი აქვს დღეს სიგარების გაზომვას საქართველოში? უკაცრავად ვერ გავიგეთ კითხვა. რა მიზანი აქვს დღეს სიგარების გაზომვას საქართველოში? რატომ სიგარების გაზომვას უკაცრავად? დიახ. ძალიან მარტივი კითხვაა და ამასთანავე ძალიან რთულიც, რადგანაც ქვეყანაში გარკვეული სოციალური პოლიტიკის დასანერგად შესამუშავებლად ბუნებრივია უნდა ვიცოდეთ ის მდგომარეობა, რაშიც ვართ დღეს ყველა ჩვენთაგანი. სწორედ ამას ემსახურება ის მაჩვენებლებიც, რაზეც თქვენ საუბრობდით დღეს. ბატონო ზურაბ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩანს გამოკვეთილი მიზანი, რატომ ვადგენთ სიგარების დონეს საქართველოში? დღესაც საქართველოში მოქმედებს ის მიზნობრივი დახმარების პროგრამა, რადგან ბატონმა დავითმა ისაუბრა ცოტა ხნის წინ ეთერში. ანუ კონცეფცია საფუძვლად ამიდგომას უდევს შემდეგი, რომ სახელმწიფო ამბობს, რომ არიან უკიდურესად გაჭირვებული ადამიანები, მე მაქვს გარკვეული თანხა, რომელიც თქვა ამ შემთხვევაში გაწვდება 400,000 ადამიანს და შესაბამისად იმის გამო, რომ აი ამ უკიდურესად გაჭირვებულ ადამიანებს ჰქონდეთ მართლაც ძალიან ელემენტარული პირობები და ეს აქ იგულისხმება ელემენტარული საკვები და საარსებო მინიმუმთან მიახლოებული, ბუნებრივია ვცდილობთ და დღეს მოქმედი სისტემაც, რომელიც 2006 წლიდან მუშაობს, სისტემა ვცდილობს, რომ იდენტიფიცირება გააკეთოს ამ ყველაზე გაჭირვებული ნაწილის 400,000 ადამიანის, თუმცა რა თქმა უნდა თავს გაჭირვებულად და ღარიბად გაცილებით მეტი გრძნობს, განსაკუთრებით დღევანდელი ეკონომიკური სიტუაციაში და ლარის დევალვაციის პირობებში, როცა ფასები იმატებს და ამიტომ სახელმწიფო ამბობს, რომ აი მე პოულობ ამ 400,000 ადამიანს და მას რაღაცა თანხით ვეხმარები და მიზნობრიობა სწორედ ამას გულისხმობს, რადგანაც ბატონი დავითი საუბრობდა ცოტა ხნით. ბატონო ზაზა, გადავიდეთ ჩვენს მთავარ თემაზე, რატომ ვერ მომზადდა, ან მომზადდა თუ არა სოციალური დახმარების პროგრამა სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის ეს 10 ლარიანი დახმარება? მოდით მუშავიყოთ საზოგადოებას შეცდომაში, რამდენიმე არასწორმა ინფორმაციამ გაიჟღერა აი ამ წუთებში თქვენს ეთერში. პირველი, გახლავთ ის, რომ ბავშვთა დახმარების პროგრამა, ის რაზეც თქვენ საუბრობთ, ცალკე არ არსებობს. ეს არის მიბმული სოციალურად დაუცველი მოსახლეობის სოციალური დახმარების მთლიან პროგრამაზე, უბრალოდ იმ ოჯახებში, სოციალურად დაუცველ ოჯახებში, სადაც ბავშვები არიან, დახმარება იქნება გაცილებით მეტი. აი ამაზე არის საუბარი. ეხლა რაც შეეხება ვადებს, მინდა დაგარწმუნოთ, ვადებზე გადავდივარ, დიახ, მინდა დაგარწმუნოთ იმაშიც, რომ არსად არ წერია, რომ 1 აპრილიდან და არავის არ გამოუთქვამს ესეთი ესე ვთქვათ დაპირება, რომ 1 აპრილიდან დაიწყებოდა დახმარება. არა, 1 აპრილამდე საუბარი იყო იმაზე, რომ შემუშავებულიყო ახალი მეთოდოლოგია, შემუშავებულიყო ახალი პრინციპები და შეცვლილიყო, ესე ვთქვათ, ის მიდგომები, რაზეც დამყარებული იყო ძველი სისტემა. გაჩნდებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ 1 აპრილისთვის უკვე გამართულია სისტემა, ანუ ამ დახმარების გაცემაც დაიწყება. დახმარების გაცემა დაიწყება ზუსტად იმ დროიდან, როდესაც ეს დაგეგმილი იყო. და ეს ერთთვიანი გადავადება ეხება მხოლოდ და მხოლოდ სატესტო რეჟიმს. ამ სატესტო რეჟიმში შეგროვილი ინფორმაცია ბუნებრივია გამოიყენება დახმარების დანიშნვის დროს და თვითონ დახმარების დანიშნვის პროცედურას მინიმუმ 2 თვე მაინც სჭირდება, რადგანაც ჯერ უნდა ავიღოთ, მოვაგროვოთ ოჯახებიდან ინფორმაცია ბუნებრივია სოციალური აგენტების სახით და შემდეგ უნდა იქნეს მიღებული გადაწყვეტილება. სავარაუდოდ ხო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცრუ მოლოდინს ნუ ვაჩენთ საზოგადოებაში და ნუ უწყობთ ამას ხელს, იმიტომ რომ ეს დახმარება არ გახლავთ ოჯახის მატერიალური მდგომარეობის რადიკალურად გამოსწორების საშუალება. ეს გახლავთ უკიდურესი სიღატაკის წინააღმდეგ მიმართული დროებითი ღონისძიება. დაიწყება ეტაპობრივად
დახმარებების გაცემა, უпроსორად ახალი წესით დახმარების გაცემა და ეს მოხდება, ესე ვთქვათ, დაახლოებით 2 თვის შემდეგ. სწორედ ეს დრო არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მანამდე სოციალურად დაუცველი ოჯახები მიტოვებული იქნებიან. მანამდე ბუნებრივია დახმარება გაიცემა იმ წესით, რაც დღეს არსებობს. შეუძლებელია უბრალოდ ერთი წუთი, შეუძლებელია უბრალოდ ქვეყანაში 100 როდის, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ერთდროულად ერთი წუთით როდესაც საუბრობ უკაცრავად გთხოვთ რომ აცადოთ. შეუძლებელია უბრალოდ 140,000 ოჯახი გადამოწდეს ერთდროულად. სწორედ ამიტომ ეს პროგრამა გაწერილი არის თვეების მიხედვით. ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად შემუშავებული გვაქვს და გათვლილი გვაქვს ყველა ნაბიჯი და სწორედ ამ გეგმის მიხედვით მიმდინარეობს პროცესი. ანუ რეალურად ეხლა მიმდინარეობს გადამოწმების პროცესი, როგორც მივხვდი და დასრულების შემდეგ შესაძლებელი იქნება. სწორედ დახმარებებით დაინიშნება ეტაპობრივად იმ ოჯახებში პირველად, რომლებიც გადამოწმდება და შემდეგ ესე გაგრძელდება ეტაპობრივად. დიახ, კიდევ სულად. მადლობთ. ბატონო ზურა, ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ მთავრობა შიშობს, რომ ეკონომიკური სტაგნაციის გამო ბიუჯეტი ვერც ამჯერად შესრულდება და ცდილობს ფული ყველაზე გაჭირვებული ადამიანების ხარჯზე დაზოგოს. ეს არის თქვენს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამი. ახსნი ჩვენ რას გულისხმობთ. დეკემბერში, როდესაც ჯანდაცვის სამინისტრომ წარმოადგინა ახალი მეთოდოლოგია, იქ ნაჩვენები იყო, რომ როდესაც დღესდღეობით აი ამ 140,000 ოჯახში, რომელიც დახმარების მიღებია, 107,000 ბავშვია და მაშინ ჯანდაცვის სამინისტრომ თქვა UNICEF-ის კვლევებზე დაყრდნობით ამავდროულად და დახმარებით, რომ როდესაც მთლიანად გადავა სისტემა ახალი მეთოდოლოგიით, სულ აი ამ დახმარების ქვეშ 260,000 ბავშვი მოექცევა, მაგრამ ამაში ბატონი დაზა მართალია, ყველა ოჯახი ერთბაშად ერთ თვეში არ გადამოწდება, ამას სჭირდება პერიოდი, ხო? მაგრამ ჩვენ ვამბობთ შემდეგს, ესე იგი, თქვათ, ნათქვამი იყო, რომ ტესტირების პერიოდი უნდა დასრულებულიყო 1 აპრილს. თქვათ, არ დასრულდა 1 აპრილს, ვერ მოასწრო ჯანდაცვის სამინისტრომ, დამთავრდა 1 მაისს. ჩვენ ვთვლით, რომ არაფერი ხელს არ უშლის, რომ ვინც უკვე არის დღეს დახმარების მიმღები ოჯახი, ხო, 140,000 ოჯახია და 107,000 ბავშვია ამ ოჯახში. იმათ დაენიშნოთ 10 დახმარება და მერე ბუნებრივია ყველა ოჯახს, რომელსაც გეგმის მიხედვით გადამოწმება მოუწევს. თუ შეუნარჩუნდება სოციალურად დაუცველი სტატუსი, ბუნებრივია შეუნარჩუნდება ბავშვის დანამატიც. თუ სოციალურად დაუცველი დავასრულებთ, თუ შეიძლება ერთი წამით, თუ გადამოწმების შედეგად ოჯახს მოეხსნება სოციალურად დაუცველი სტატუსი, ბუნებრივია მოეხსნება ბავშვის დანამატიც. ხო, ელემენტარული ლოგიკა არის, მაგრამ ესე იგი, ჩემი კითხვა მდგომარეობს ამ შემთხვევაში ბატონ ზაზასთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან, დავით სერგეენკოსთან და ზოგადად მთავრობასთან შემდეგი. რატო არ შეიძლება თუ კი გავაცხადეთ დეკემბერში, რომ აუცილებელია ბავშვთა 10 დანამატის შემოღება. აქვე ვიტყვი, რატოა ეს აუცილებელი? იმიტომ რომ სოციალური დახმარების ამ სისტემამ და ბოლო 10-12 წლის განმავლობაში პენსიების ზრდამ შედეგად მოიტანა ის, რომ უკიდურესი სიღარიბე ქვეყანაში შემცირდა და ის დავიდა 4%-ზე, ეს კიდევ უფრო დაბალია პენსიონერებთან შორის 2%-ია, მაგრამ ბავშვებში 6%, ანუ ბავშვებში უფრო მაღალია უკიდურესი სიღარიბე, ვიდრე დავიდეთ კანონის მიხედვით და შემდეგ დავბრუნდებით. ისევ პირდაპირ ეთერში ვართ სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის დახმარების თემით. ბატონო ზაზა, რომ თუ შეიძლება დავასრულებ იმ ორ კითხვას, კი მოკლედ, იმიტომ რომ რეკლამამ რა კი გაჭრა. აი ბატონ ზაზასთან ორ შეკითხვა მქონდა და ამიტომ პირველი კითხვა არის სწორედ ის, რატო არ შეიძლება ეხლა უკვე არსებულ ბაზაში არსებულ ბავშვებს დაერიცხოს და მეორე უფრო კონკრეტული. აი სატესტო პერიოდში მთავრობამ განაცხადა, ანუ 1 იანვრიდან 1 აპრილამდე უნდა მოხდარიყო და გადაიწია 1 მაისამდე 5,000 ოჯახის გადამოწმება ახალი მეთოდოლოგიით. ხო გადამოწმდა არა და რომელიღაცა ოჯახებს შეუნარჩუნდათ სოციალურად დაუცველი სტატუსი და დარჩნენ ბაზარში. თუნდაც უკვე ახალი მეთოდოლოგიით გადამოწმებულ ამ ოჯახებს იქ მყოფ ბავშვებს რატო არ შეიძლება რომ თუნდაც მათ დაენიშნოთ 1 მაისიდან დახმარება 10 ლარი. ბატონო ზაზა, გავცეთ პასუხი და დავასრულოთ. კი ბატონო, ესე იგი დავიწყოთ იმით, რომ პირველად ხდება ქვეყანაში, როდესაც ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება ბავშვებისთვის ესეთი მიზნობრივი დახმარების გამოყოფის თაობაზე, რაც მთლიანად ზრდის სოციალური დახმარების ოდენობას კრიზისულ მდგომარეობაში ან სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ბავშვიანი ოჯახებისათვის.
დანიშნვა მოხდება ზუსტად იმ პერიოდიდან, როდესაც სისტემა ამუშავდება მთლიანად. რა იგულისხმება ამაში? თვითონ დანიშნას აქვს თავისი გარკვეული წესი. ჯერ გროვდება ინფორმაცია, ამ თვის განმავლობაში, როგორც პატრონმა ზურაბმა ბრძანა და ვადასტურებს, შემოწმდება 5000-მდე ოჯახი, ხოლო შემდეგ უკვე იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც მიღებული მონაცემები დამუშავდება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაენიშნება დახმარება ამ ბავშვებიან ოჯახს. გავაგრძელებთ თემას. საუბარია იმაზე, რომ დიახ, ეტაპობრივად მოხდება ეს დანიშნები, როგორც უკვე ვისაუბრეთ. აგრეთვე მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ცალკე ბავშვების გადამოწმება არ ხდება. ეს მთლიანად ერთ სისტემაში არის მოქცეული და ეს ხდება სწორედ იმის გამო, რომ არსებული სისტემა, რომელიც 2006 წლიდან მოქმედებს, მთელ რიგ ხარვეზებს შეიცავდა. ანუ ახალი სისტემა მთლიანად გამორიცხავს სუბიექტურ მიდგომებს და იცით, გახსოვთ ალბათ უახლოესი წარსულის მაგალითები, როდესაც გარკვეული ნიშნის გამო ან ენიშნებოდა, ან ეხსნებოდა სოციალური დახმარება მთელ რიგ ოჯახებს. გახსოვთ ისიც, რომ ეს ყმადაღებული თემა, როდესაც საოჯახო ნივთები, მაცივარი, გასქურა, ტელევიზორი მოქმედებდა ქულაზე, აი ესეც ამ ახალი სისტემის პირობებში უკვე აღარანაირ გავლენას აღარ მოახდენს შეფასებაზე. გარდა ამისა, თვითონ დახმარების სისტემა ხდება დიფერენცირებული. ანუ ყველაზე მეტ დახმარებას მიიღებს ის ოჯახები, რომლებიც დააგროვებენ, უბრალოდ რომელსაც მიენიჭებათ ყველაზე დაბალი სარეიტინგო ქულები. ანუ ოჯახები, რომლებიც ყველაზე მეტად საჭიროებენ დახმარებას. და კიდე ერთი რა, როდესაც ბავშვთა სიღატაკეზე ვსაუბრობ, ჩვენ რატომღაც გავიწყდება და არავინ არ აღნიშნავს იმას, აი 6%-ი აღინიშნა, ხო? ეს გახლავთ ორჯერ უფრო ნაკლები რაოდენობა იმაზე, ვიდრე ეს ჰქონდა 2009 წელს და ესეც გახლავთ გაეროს ბავშვთა ფონდის მონაცემები, ჩვენი ძირითადი პარტნიორის. რამ გამოიწვია ეს? ორი სიტყვით მინდა ამასაც შევეხო. ეს შემცირება გამოიწვია სწორედ იმან, რომ აი ამ ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო 2 წლის განმავლობაში ორჯერ გაიზარდა სოციალური დახმარების მოცულობა. გარდა ამისა, პირველად ქვეყანაში ამუშავდა კრიზისულ მდგომარეობაში მყოფი ბავშვიანი ოჯახების დახმარების პროგრამა. პირველად ხდება, როდესაც ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება ქუჩაში მომუშავეებდა მცხოვრები ბავშვების დახმარების შესახებ. ისეთნაირად რომ ეხლა თუ არ მაცადეთ ეხლა როგორ და პირველად ხდება, როდესაც ასევე 100% ფინანსდება დღის ცენტრები სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის. აი ეს მინდა ყველამ გაიგოს და სწორედ ამ ღონისძიებების შედეგია ის, რომ ორჯერ არის შემცირებული ქვეყანაში გადაგების ცხოვრება. როგორც მე პასუხი აღვიქვი, ქალბატონო ერინე, ესე იგი 5000 ოჯახი, რომელიც გადამოწმება ეხლა ხდება, უკვე 5000 ოჯახის მყოფი ბავშვები, მას შემდეგ რაც ოჯახებს შეუნარჩუნებათ სოციალური დაუცველი სტატუსი, უკვე 1 მაისიდან მიიღებენ 100 ლარიან დანამატს. ეს არის ერთი პასუხი. და მეორე პასუხი არის, რომ ეტაპობრივად მაისში, ივნისში რო გაგრძელდება გადამოწმება, ნენელა შემოვა ყველა ოჯახში 100 ლარიანი დანამატი. ეს არის პასუხი, რომელიც გავიგე, სწორია თუ არა, ეს აზრი ბატონო. რა თქმა უნდა, სწორი არის ერთი შესწორებით, მხოლოდ 1 მაისიდან ეს ვერ მოხდება, როდესაც სრულად დამუშავდება მონაცემები. მაშინ როდიდან მოხდება? იქნება ბატონო ზაზა კონკრეტულად ეს იქნება სანამ არ დასრულდება. ხო, მაგრამ ეს 1 ივლისიდან იქნება, 1 აგვისტოდან, 1 სექტემბრიდან, როდიდან უკვე დაიწყება ამ დახმარებების გაცემა. ივლისის თვიდან. მადლობა.